სპორტსმენები მონაწილეობდნენ. აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაციამ ტექნიკური შედეგების მაჩვენებელ სპორტსმენს სპეციალური პრიზი გადასცა, ხოლო დანარჩენ გამარჯვებულებს თასები, მედლები და სიგელები. იმ პიროვნებების, სპორტსმენების, მსვლელების და იმ ადამიანების, რომლებიც აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაციის დაფუძნებიდან დღემდე აქტიურად ეხიდებიან ზოგადად აჭარის ქართული ჭიდაობის განვითარებას, ყველა იმ ღონისძიებების ორგანიზების საქმეში აქტიურად არიან ჩართული, მომხდარიყო მათი სახელობის ტურნირების ჩატარება. ხარული ვარ, რომ ჩემი დამიფასდა ჩემი მუშაობა, მე ვფიქრობ, რომ შემდეგშიც ასეთი ტურნირები უნდა ჩატარდეს ბევრი, რადგან მომავალი თაობა თანდათან უფრო შეეჩვევა და უფრო აჭარაში განვითარდება ქართული ჭიდაობა. ფინალურ შეხვედრაში ვაჩვენებ საუკეთესო ტექნიკური ლეთი, რისთვისაც გადმოეცა შესაბამისი პრიზი. რაც შეეხება ჭიდაობას, იყო უნიშნელო დეტალები, მაგრამ საერთო ჯამში ძალიან დაძაბული და რთული შეხვედრები მქონდა. ყველა სპორტსმენი მომზადებული და ძლიერები იყვნენ. თავი 6 საათზე ამით დასრულებულია, თუმცა მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ზუსტად 21 საათზე დაიწყება გადაცემა თავარი აჭარაში. ახალი ფორმატით პირველად თქვენ ნახავთ.